ამბობენ ჩკუა სინათლეა. მე კი საკუთარი თავი ყველაზე ბნელ ღამეში ვიპოვე. იქ, სადაც სიჩუმეს ჭრდილიც აღარ ახლავს და იმედიც უკვე საკუთარ თავს აღარ ელოდება. სიგიჟე მაშინ იწყება, როცა სიჩუმეს ესაუბრები და სიჩუმე პასუხს გიბრუნებს. მაგრამ ყველაზე საშიში ის არის, როცა ერთ დღეს შენი თავიც კი აღარ გპასუხობს. მე შევიყვარე ადამიანი, რომელიც ალბათ არც არასოდეს მიცნობდა და მას შემდეგ ყველა ქუჩა მისკენ მიდის. ყველა სარკე ჩემს ნაკლს იმეორებს და ყველა საათი ერთსა და იმავე წამზე გაჩერდა. იმ წამზე, როცა მივხვდი პირველად. სიყვარული ბედისწერის ყველაზე ლამაზი ხაფანგია. სიყვარული ხომ თითქოს ბედნიერებაა, მაგრამ მე ვიცი, ეს ღმერთის ყველაზე ლამაზი შეცდომაა, რომლითაც ადამიანები ერთმანეთს ვსჯით და ბოლოს საკუთარ თავსაც ვასამართლებთ. სევდა უბრალოდ მოგონებაა, რომელსაც წასვლა დაავიწყდა. ის მოდის ყოველ ღამე ჩემს გვერდით ჯდება. ჩემს ხმას იმეორებს და ბოლოს ჩემი სახელით მეძახის. ყოველ დილით ჩემს სახეს ვიცვამ როგორც ზღვის ტანსაცმელს. ვიღიმი ვლაპარაკობ ვცხოვრობ და მთელი დღე ერთ ადამიანს ვთამაშობ, რომელიც დიდი ხნის წინ მოკვდა. ადამიანები უცნაურები არიან. სანამ ჩუმად იტანჯები გეუბნებიან, ძლიერი ხარ. საკმარისია ერთხელ იღვირო და გკითხავენ, გაგიჟდი. არა, სიგიჟე ღვირილი არ არის. სიგიჟეა, როცა ყოველ ღამე საკუთარ ცარცულს ესაუბრები და ყოველ დილით მომავალს ღიმილს აჩვენებ და მე ჯერ კიდევ ვიცინი. არა იმიტომ, რომ ბედნიერი ვარ, არამედ იმიტომ, რომ ტირილმა უკვე აზრი დაკარგა. თუ ოდესმე ქუჩაში შემხვდები და საკუთარ ჭრდილს ველაპარაკები, ნუ იტყვი გაგიჟებულა. უბრალოდ იცოდე ზოგჯერ სამყაროს შესანარჩუნებლად ერთი ადამიანი აუცილებლად უნდა გაგიჟდეს. და ყველაზე საშიში კი ის არის, შეიძლება სწორედ ის, ვისაც ყველა გიჟს ეძახის, ერთადერთი იყოს, ვისაც ჯერ კიდევ შეუძლია სიმართლის დანახვა. რადგან ზოგჯერ სიგიჟე დაავადება კი არაა. ბოლო თავშესაფარია იმ ადამიანისთვის, რომელმაც სამყარო ზედმეტად ღრმად შეიყვარა.